და აი დადგა დრო, რასაც გიორგი სუფიტაშვილი უნდა გავახაროთ. ძალიან ცოტა ხანი מחარებდა ძალიან. ცოტა დრო დაგჭა. შინაური ცხოველების დაცვის დღე. და მოდი პირდაპირ სტუმარზე გადავიდეთ, იმიტომ რომ დრო არ რჩება იმისა, რომ განვავრცოთ მისალმება და რაღაც რევერანსები ვაკეთოთ. პირდაპირ გადავიდეთ თემაზე, მაგრამ სულ ორი ზიტყვით ვიტყვი იმას, რომ ეს არის ვილოცავ ამ დღეს, ვილოცავ. გილოცავ. ეს არის დღე, რომელიც დაწესდა 1931 წელს იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ შეგვახსენონ, რომ როდესაც შინაური ცხოველი აკვავს და გადავწყვეტ, რომ სახლში ყავდეს შინაური ცხოველი, ჩვენ გვაქვს ესე იგი ძალიან დიდი პასუხისგებლობა და ესე რომ როდესაც გაგუხარდება, რომ გავაჩუქოთ და გავუშვათ და ასე შემდეგ, მსგავსი რამეები რომ დაუშვებელია, სწორედ ამაზე გამოხილებენ ყურადღებას. მოკლედ, წარმოგიდგენთ ირაკლი ნარჩემაშვილს, რომელიც ექიმი ვეტერინარი გახლავს. დილო მშვიდობისა, მოგესალმები. გამარჯობა ირაკლი ექიმო. გამარჯობათ, მივემსალმები საზოგადოებას. ულოცავ თემანდა დღეს, მართლაც მნიშვნელოვანი დღეა დღეს. და ესე ვიტყოდი, რომ ძალიან უნდა გამახვილოს საზოგადოება იმაზე ყურადღება, რომ როდესაც შინაური ცხოველს აიყვან, გეკისრება ძალიან დიდი პასუხისგებლობა. ეს უნდა გაითავისოს ის, რომ ეს არ არის უბრალოდ შინაური ცხოველი, რომელსაც დააყენებ ერთ ადგილას, არც მოულა სჭირდება, არაფერი თავისთვის მიხედავს, თავისთვის არა, იმას განსაკუთრებული მოულა სჭირდება. რა თქმა უნდა, ხარჯებთანაც არის დაკავშირებული ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი უნდა გაიაზროს იქიდან, როცა აიყვანს. თორე თუ ვერ გაიაზრა და იქნება. მეგონი ვიდრე აიყვანს, იქამდე უნდა გაიაზროს. იქამდეც უნდა გაიაზროს, რა თქმა უნდა, მაგრამ რო აიყვანს, მერე უკვე გვიანი არ აღმოჩნდეს, ანუ როგორ საკითხი ეცი, რო აიყვანენ, ლეკვი რო არის ძალიან მარტივია, ხო, არაფერი საჭმეს მისცემ, რაღაც ხო ისაქმეს, მოი გაწმინდა, გამოწმინდა მარტივია და უკვე რო აღწევს რაღაცა გარკვეულ ასაკს და უკვე იქ CGUT-ს ამშავნებს, იქ უკვე ცოტა აგრესიას და რაღაც, მე უკვე ცოტა ისეთი ისინი უჩდება. ესეთი არ იყო გადაემართა. ესეთი არ მინდო და მე ცოტა სხვა მინდოდა და მოდი ცოტა საზოგადოებას თხოვნით მიმართავ, რომ აი ცოტა მეტი მობილიზებით და მეტი პასუხისგებლობით მოეკიდოს ამ საკითხს. მე რა მაინტერესებს გინდა და გიოგი? არა, მე თქვენი აზრით, მე კითხვა მაქვს რა მოხდება. თქვენი აზრით, ეს კულტურა საქართველოში ყალიბდება ნელ-ნელა თუ ისევ ესეთი ცუდი მდგომარეობა გვაქვს ამ თვალსაზრისით? იცით რა არის, მე ჩემი კლინიკის მაგალითიდან, ვეთაუსი არის ვეტერინარული კლინიკა, ამის მაგალითიდან მოვიყვანო, კი ყალიბდება სხვათა შორის, იმიტომ რომ ხალხი დადის როგორც ჰიგიენურ გრუმინგზე, ანუ გრუმინგი არის, სადაც გაკრეჭვა მიდის, ლამაზდებიან, ასევე იცავენ წესრიგს, ჭიაზე დამუშავების, ვაქცინაციების და ასე შემდეგ, რაც რეჟიმია ეს საწესი, და ცდილობენ რომ ვეტერინარს მიაკითხონ, ანუ ჩვენთან ეს ხდება, რომ მიაკითხონ დაახლოებით 2-3 თვეში ერთხელ, რომ გაიარონ კონსულტაცია, არ გამოეპაროთ რამე შინაურ ცხოველზე, ცდილობენ რომ მოხდეს სისხლის ანალიზების გამოკვლევა და ასე შემდეგ. ნუ არის ნენელა, იწყებან, მადლობელი ვარ ძალიან იმ საზოგადოების, ვინც ახერხებს და ცდილობს რომ ამ რეჟიმს მოერგოს. ნუ ცდილობთ ყოველ შემთხვევაში ჩვენც როგორღაც დავეხმაროთ, რომ ეს რეჟიმი ამ რეჟიმიდან არ ამოვარდეთ მე და რაც ცხოველი გვერდზე არ. და ზღვის კოჭს როგორ უნდა მოუაროთ მაგაზეთებს? ზღვის კოჭის მოვლას არის სპეციალური საკვები, იყიდება ზოომარტის მაღაზიებში, ნუ სხვა ვეტერინარულ ზოომაღაზიებშიც არის სპეციალური საკვები. ბანაობა ჭირდებათ, რა თქმა უნდა. ოღონდ იცით რა არის გასათვალისწინებელი, რომ აი ძალიან პატარა ბავშვისთვის ზღვის კოჭი არ არის სასურველი. მაგრამ ხშირად ყიდულობა ხო? რა არის თვითონ ზოგიერთი ზღვის კოჭი აქვს კბენისის, ანუ ისე წარეთ არის კბინემა, მაგრამ აქვს, ამიტომ ჩვენთან ის ზღვის კოჭის ვაქცინაციები არ არის. აა, გასაგებია. აა, ასე რომ ცოტა მოსარიდებელი, ეგ მე მშობელი ნერვილობს, იქ ჩემს შულს გაკაწრა, დაბორჭნა და რამისაში შეوارსთან, მე ბავშვებმა ზოგმა სიყვარულს მე მოჭყლეტვა იცის. მოჭყლეტ გავკეთოს, ხათ მოჭყლეტოს და. კი ბატონო. ხოდი ჩვენ ხაზე ყავს ადამიანებსაც ყავს ზღვის კოჭი. და რომელიც ხოდა, ამ ნახო, ცხვარ მოუჭყლეტია უკვე. ანი ფრთილად უნდა იყოს წარმოგიდგენთ ანი გეგენავას, რომელიც გახლავთ ჩვენი საზოგადოებრივი მოწმის რადიო ხმის რეჟისორი ანა დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მე არ მომიწყნეთ. საშიში ყოფილა და მაინც და მაინც ხომარ დაუპორჭნი ხართ პირიქით. ანი მოდი ფრთის ხომ, მაგრამ საშიში მაინც არა, ის მაგას უცხება რომ არ არის თუ არაფერი საშიში, უმთიჯე დაგპორჭნა უკვე, მაგრამ ანა მოდი გითხარი როგორ აღმოჩნდა შენ სახლში ზღვის გოჭი? ჩემ სახლში ჩემთვის შუს ძალიან უნდოდა რომ გვეყიდა და შაშანა ზუსტად ამ დროს შევიძინეთ მაღაზიაში, ვაკეში ვიყიდეთ ისეთი საყვარელი პატარა ბუტკუნა, რომელიც გამოძევით 20-30 ჭამს, გადაგჭამ არავის. ანა როგორ გამოიყურება და რამდენ რამხელა არის ასაკით?
ისეთი პატარა იყო რომ მოვიდა და ახლა ამდე ძალიან გახსნა რომ ერთი წლის წინ ახევრის არის უკვე. აჰა, რამდენი ხანი არსებობენ? Ну и цена. Эти цели схауробен, хуцоги 5 цели схауробен. Ну, эс албат ცოტა кайმოული შემთხვევაში, თორე ხან არის შემთხვევაში საქართველოს. ხო, საქართველოს ცოტა უჭირთ ხოლმე, იმიტომ რომ ისა თვითონ მოვლის საშუალებები და ძალიან ბევრი საშუალება, თუნდაც პრეპარატები და თუნდაც ის საქართველოს არ აქვს მაგის ფუფუნება, რომ როგორც ევროპაში უულიან და აქცევენ ყურადღებას ეგრები მიხვდეთ. Ну, схауробს ძითხანს და მაქსიმალურად ვცდილობ. მაქსიმალურად ვცდილობ ветеринарები დავეხმაროთ ჩვენს მეგობრებს, რომ ეს გაუხანგრძლოთ სიცოცხლემ. ანიკო, სახელი არ გითქვამს? სხვის გოჭი. სახელი არ ქვია. არ ხვენია. როგორ მიმართო? როგორ? სხვის გოჭი. გოჭუკას ეძახი თუ რას ეძახი? ტყუიცა. ეძახი გოჭი. კარგი, მოგვიჭიტხე მაშინ, გოჭუკა. დაგემშვიდობებით ალი და შევხვდებით უკვე ტელევიზიაში. გემშვიდობები, ანი გეგენავას ვესაუბრებოდით. მსმენელი გველოდება ხაზზე, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. ჩვენც მოგესალმებით. ერთი რაც მაინტერესებს ვეტერინარი რაიონებში სამთლიდან სადაც და მამყავს და კაცმა რა დაამთავრა, დაამთავრა ვეტერინარი. კი ბატონო, ვკითხავთ. კითხვა მე ხალხი არ ამბავს. ისე შინაური ცხოველი საქონელიც არის, აქ ალბათ ახეს შინაური ცხოველებია საუბარი. მე ხშირად რაიონში მიწევს ჩასვლა და იქ მეკეთება სხვისი კადა. და სანამ იყვარ არ მიდის, მაგრამ ხველა უარდა. გასაკვირელია ვეტერინარი ქვერნახე და ვინც რაღაც ამლებს ყიდეს კითხე, ეს შეიძლება ჭია იყოსო. აინტერესებს თუ მეტყვი რაც აი ასე უნახავად ეს ახალგაზრდა და კიდევ შეიძლება თუ მოკლედ თუ შეიძლება დრო აღარ გრჩება. თუ შეიძლება კატის დაბანა. კი ბატონო, მადლობა თქვენ ძარცის მოკლე მადლობა. ეს ვეტერინარული მაქვს დამთავრებული თბილისში, რა თქმა უნდა, ეს სოფლის მეურნეობის ან სასოფლო უნივერსიტეტში დაამთავრე 2012-ში და ეხლა მაგისტრის დიპლომი მაქვს, ეს უბრალოდ ამწურავი პასუხი. რა შეიძლება თვითონ შინაურ ცხოველებს, რა თქმა უნდა, მე ფართო სპექტრი მაქვს დამთავრებული და მე ხება ასევე ძროხები, ქათმები ან ყველანაირი შინაური ცხოველი. ძახს რა შეიძლება რო ხველებს ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს, ეს არის შეიძლება ჭია იყოს, შეიძლება გაცრიება იყოს, შეიძლება ვულიერული ვირუსული ხველა იყოს, ანუ ძალიან ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს, ანუ სასურველია ეგეთ შემთხვევაში მოხდეს გამოკლება, ანუ ძალიან სასურველია, ანუ რაიონის ფარგლებში რამდენად მოხერხებადი არ ვიცი, მაგრამ უშუალოდ ვეტექიმა უნდა ნახოს, რომ სიმპტომატიკურად მაინც რაღაცა დონეზე მიხვდეს, რომ ეს არის ვირუსული თუ ეს არის, შეიძლება ტრავმა ქონდეს ტრახეის ან სტენოზი, ანუ ძალიან ბევრი მიზეზები არსებობს. რა შეიძლება კატის ბანაობას, კატის ბანაობას ну, ვიცით, აბანავებენ ხოლმე, მაგრამ თვითონ კატები ძალიან ჰიგიენის მოყვარულები არიან და თავის თავზე ჩვენი რო თისუფთავებენ, ასე რომ თუ გექნება ცურული, შეიძლებათ აბანავოთ. ანუ როგორც ესეთი აუცილებლობა არის. აუცილებლობას არ მოითხოვს. ძალიან კარგი. კიდევ ერთი ჩართვა გველოდება ახლა პირდაპირ ეთერში, ნატო ინგოროყვას უნდა ვესაუბროთ, პოეტი გახლავთ, რომელსაც ბეღურები ყავს მაშინაურებული. ნატო, დილოშიდობისა მოგესალმებით. დილოშიდობისა მოგესალმებით. ძალიან საინტერესო ჟღერს უკვე ეს ყველაფერი, მაშინაურებული ბეღურები. ანუ ფანტის რაფასთან თქვა ჩვენ შევედავთ ხოლმე რაღაცა უყრით საკენგს, მაგრამ ის რომ აი ესე მოშინაურებული რას გულისხმობთ, აბა გითხარით? დილამშვიდობის, ეს დაიწყო მას შემდეგ, რაც საცხოვრებელი ადგილი შევეცვალა და გადავსახლდი დიდი დიღუმში, სადაც მაქვს ჩემი პატარა ეზო და სახლი, რომელიც არის ღობით შემოსაზღვრული. რა თქმა უნდა, მეღურებმა დაიწყეს მოფრენა და მე დავიწყე მათი საკენკის აღრა, მაგრამ ეს მეგონა რომ ჩაოლებრივი ამბავი იქნებოდა, ჩიტების დაპყრობა, ეხლა ყველა ჩვენთაგან ის არის საკია სურვილი, მაგრამ მე მივხვდი რომ მათ ეს თავის ყოველდღიურ საცხოვრებლად გაიხ ეს და დღეს უკვე დილითაც კი რასაც არ უნდა ვაკეთებდე სამსახურში როგორც არ უნდა მაგვიანდებოდეს, მაინც ვიცი რომ დაპურება პირველი საქმიანობა მათი და უკვე გეძახი ამ ფანჯარაზე გიკეთება და ელოდები. რა კარგია. გარდა ამისა თუთი ყუშებიც გყავთ ხო როგორც ვიცი? სახში კი ორი ცალი თუთი ყუშები. ხო რეჭვიანობენ ბეღურებზე? არა, ეჭვიანობენ, მინდა გითხრათ. პირიქით უხარიათ როგორც კი ის იმათ ხმას გაიგონებენ ფანჯრიდან, ესენიც ეხმაურებიან, ნუ რა თქმა უნდა და რაღაც ერთ ენაზე
ამაზე როცა საუბრობენ, ეს ამბავი ძალიან მოწონთ როგორც ჩანს. აჰა, ძალიან საინტერესო. მოკლედ კოჰაბიტირებული ციტატები და ბეღური. მადლობა. ბინებული არიან, კი. მადლობა თქვენ ჩარტისტვის. დაგემშვიდობების ნატო გოროყოს. ესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთი საინტერესო ჩარტო გველოდება პირდაპირ ეთერში, თუმცა მანამდე ისევ ირაკლისთან გადავიდეთ, იმიტომ რომ ყველაზე უცნაური ცხოველი რა მოუყვანეთ? აი სახლის პირობებში რაც შეიძლება, რაც შეიძლება შინაური არ ყოფილიყო, მაგრამ ხლიკები. ხლიკები, ტრიტონები და ანუ ხლიკები ყავს. და ცუდად გაუხდათ ხლიკი? კი, მაგით შეთქვა რა, ნუ კი. ტენჩის გავლა. აი სხვა პრობლემით იყვნენ მოსულები. აი ნუ ძალიან ბევრი ის შემთხვევები მქონია, სხვადასხვა ფრინველები მოუყანიათ, მოუყანიათ მტაცებელი ფრინველები მოუყანონ. ძალიან ბევრი ისეთი შემთხვევები მქონია, რომ მაიმუნები დაყავთ ჩვენთან, ცხენიც მოუყანიათ. ანუ სახში ყავთ ხო მაიმუნები? ანუ სახში ეს უფრო ის არის, ანუ სხვის სხვაზე რო სურათები გადაიღონ, ან რაღაცა ეგეთ ვარიანტში ყავთ. ზოგს მართლა ყავს სახში მაიმუნი, რომელსაც უulis და უყარსან. რა ვიცი, ამ ბევრი ისეთი ვირთხები მოყავთ. ყავთ? კი, ვირთხები ყავთ. ზაზუნა თუ ვირთხა? არა, ვირთხა არის ფინქსის ჩიშის, რომელსაც ბეწვი არ აქვს რა. ამიტომ ძალიან ბევრი უცნაური. და რომ მე ძალიან ძვირი ღირს, როგორც ვიცი. თუ ის ხო ისე რა. ანუ აი მაგიამელია, ვირთხა რომ ყავს სახში. ანუ ხო არის რომ ადამიანები ბედნიერები იყვნენ, რომ ბუნკერები გავიდა კორპუსები და ვირთხებელი ექნებოდა და ამან მოიყვანა. არა, ეს ცოტა სხვა ჯიშის ვირთხი. მოაჯიშა. ხო, მაგრამ ეგ გამოიყვანეს ეგვიპტის, ანუ როგორც სფინქსის ჯიშის კატა არის, იგივე დაახლოებით ერთ პერიოდში მოხდა ამ ჯიშების. ანუ ვირუსი და ანტივირუსის კუთხით შეგვიძლია სფინქსის ჯიშის კატა თუ რა თორნეს ვირთხა. იცი რა, ვირთხის რა მოგახსენოთ, მაგრამ ჩვენ ახლა ჩარტო გველოდება პირდაპირ ეთერში. პატა ვარდანაშვილი, ვცდილობთ რომ დავუკავშირდეთ და იმედია მოვახერხებთ. ესე იგი სახში ყავს სრუწუნა. მოშინაურებული ხო? ისე უბრალოდ სრუწუნა ჩვენ ყავდა. ანუ პირველ არა, პირველ არა, გეტყვი. სხვანაირად არა. შეიძლება ყველას ყავდეს. არა, სხვა რამის გავა. ხაფანგი დაიჭი, ხაფანგმა დაიჭირა კუდით. საუდენო აპროტესტებდით მე და ჩემი ძმა. კი, მეც ვაპროტესტებ ხოლმე. ხაფანგით მოგდინებას არსებს და ხმა გავიგე და დავიღუპე მე თი მოკლა. და შევარდით მე და ჩემი ძმა გავიკუდით არ დაბმული რა. და თან ეს ბოლოსკენ ძალიან დაზიანებულიც არ აქვს. და ანუ ხაფანგზევე დავიწყეთ მასთან ურთიერთობა. ის ჯერ საკვებით რაღაც და მე ეს საკვები რომ მივეცით, რაღაც პერიოდში მე მოშინაურდა, არც გარბოდა ხელი რომ ახლოს მიქონდა. მოკლედ რაღაც პერიოდი გაგძლო ჩვენი ურთიერთობა, სანამ მე არ გავარედეთ საც, იმიტომ რომ ხაფანგი კიდე იჭიმებოდა მის სავალალო და ყოველ შემთხვევაში მე ანუ ის ფილმი ნახეთ მაგის მე წვანე მილი თუ გახსოვს. კი, ხო ქრო საოცარი წუწუდა რო და ან პარალელი გავლეთ როგორი როგორი ჩვენც ესე ჩვენც ყოლია წუწუნა ესე აი წუწუნები ამონ საზოგადოებას გავაფრთხილე რომ ყველამ ესე ყველამ წუწუნასთან არ მიხვიდეს ხო იმიტომ რომ ბევრი დაავადების გადამტანია კი მხნელები არიან ძირითადად სოფის მატარებლები რომელსაც თან თავისუფლად გადავთ სოფი თვითონ არაფერი არ ვიზუალურადაც არ ეტყობათ მაგრამ შეიძლება მატარებლები იყვნენ ასე რომ ხოვთ ხილეთ ძრუზონებს კი არა კი ბატონო მოვარდით ძალიან მოგველოდებ ხაზე კიდევ დიახ შეგვიძლია უბრალოდ უნდა გთხოვოთ რომ ცოტა მოკლედ გითხრათ გისმენთ დიახ ძალიან მოკლედ გითხრათ დიახ დიახ ცხოველები მოშინაურებულები კარგები არიან მაგრამ ხა რო გინდა რომ მოშინაურობთ არ გამოდის მაგალითს გეტყვით ბაქოში მოხდა 60-იან წლებში შემთხვევა რომ ვეფხვის ლეკვი მიიყვანეს და გაზარდეს დიდი სამი ტანკეთიკით და მე რატო და ამ ლეკვმა მოინდომა თავისი ბუნებრივი მის გამოჩენა ინსტექტების და შეჭამა ჩოქმარი. ვინც გაზარდა? რაღაცაც მოხდა. ამიტომ ველური ცხოველის სახში შეშვება არ შეიძლება. კი ბატონო. დიდი მადლობა. ამ თუ შანტო შევშებ დაჭამეთ ხოლმე დროულად. რა შეიძლება ამასაც უცბად ამ თემასაც გავივლი ველური ცხოველის რა შეიძლება ზოგადად მათი მოშინაურება შეიძლება უნდა იცოდე უბრალოდ როგორ უნდა მოიშინაურო რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ესენი არ შეიძლება რომ სახლის პირობებში იცხოვროს მაგათთვის თუ ექნება განკუთვნილი ცალკე ადგილი მშვენივრად ისინი დააკონტაქტებიან ადამიანებს როგორც თქვა ზოოპარკში ახერხებენ დაკონტაქტებას თქმა უნდა ესენი საშიშები არ არის. ირაკლი ბოლოსკენ ძალიან მოკლედ მინდა რომ
შევეხოთ ბავშვის და შინაური ცხოველის თემას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ესეთი კი ვთქვათ აქტუალური, თან ბევრი კითხვის ნიშანია ხოლმე იქ, თუნდაც იგივე ძაღლზე თუ გაქვს საუბარი ან კატაზე ან ზაზუნაზე, რასაც ბეიწვი აქვს. ხშირ შემთხვევაში მშობლებს ეშინიათ ხოლმე და ერიდებიან. რეალურად როგორ უნდა მოიქცეთ ამ დროს, როდესაც ოჯახში არის შინაური ცხოველი? ეს მითი დავანგრიოთ რა, ან თუ არ არის დასანგრი ავაშენოთ მაშინ, რომ უნდა დავანგრიოთ. მოვლილი და ყველაფერს დამუშავებული ცხოველის ბეწვი საშიშია თუ არა? არ არის საშიში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოვლილი თუ არის და ნუ ჰიგიენურად სუფთა არის და უვლის ჭიას დამუშავებულია და ასე შემდეგ, ყველაფერი ნორმაში აქვს და რეჟიმში არის ყველაფერი, აქ საშიში არ არის. ის რაღაც მითები, რომ იქ ბეწვი გადაგეყლაპა, 8 წელია ვეტერინარიაში ვარ და რაც მე ბეწვი მაქვს ნაყლაპი, ალბათ შეიძლება უკვე იქ რაღაცა უნდა იყოს ცალკე წარმოქმნილი. არა, ცალკე ცხოველები ყავს უკვე. აა, იცი რა არის, ხო, ანუ ეხა კონტაქტი როგორ აქვს ხშირი, ეს ცოტა ისეთია. უბრალოდ ყოველ შემთხვევაში ყველამ უნდა გაითვალისწინოს, რა თქმა უნდა, რომ ბავშვები როდესაც ცხოველთან აყარებენ ურთიერთობას, უნდა დაიცვან მარტივი ჰიგიენა, ხელები დაიბანონ და ძალიან ისე უხეშად ჩერს, რომ პირში არ ჩაუძვნენ ალოკონ, ანუ რაღაცა გარკვეული დისტანცია უნდა იყოს. კი, კაია, როცა ითამაშებიან, ეფერებიან, მაგრამ გარკვეული დისტანცია ყოველთვის კაია, იმიტომ რომ არის შემთხვევა, შეიძლება ჭიაზე არ იყოს ძაღლი დამუშავებული, გამოგეპაროს ეგ შემთხვევა და კვერცხები შეიძლება გადავიდეს ბავშვის ორგანიზმში. ასე რომ არის რაღაცა, კი, რა თქმა უნდა, ეს გასათვალისწინებელია, რაღაცა დისტანცია მშობელმა უნდა გაითვალისწინოს, ბავშვი ნუ მისცემს იმის შუალებას, რომ რაღაცა იქ ჩაუძრეს. ან შინაური ცხოველი იყოს მაქსიმალურად, ანუ დამუშავებული ყველაფერზე, ანუ ვაქცინაცია გაკეთებული თავის დროზე და ანუ ჰიგიენური საშუალებებით, ანუ რაც არის. ხშირ შემთხვევაში არის ხომ სახლის პირობებში, სარეცხე საპირებანე ხომ. ხო, ეგ რა თქმა უნდა ცოტა ისეთია. ორი სიტყვით კიდე მოახსენებ ჩემს ძმენელს, რომ ყოველ შაბათობით GDS-ზე გადის ზოო კლუბი, ესეთი გადაცემა გვიან შუადღეზე პირდაპირ ეთერში და ვლაპარაკობ შინაური ცხოველებზე, დაავადებებზე, მოულაზე და აბსოლუტურად ყველაფერზე. თუ ვინმეს დაინტერესებს, შეგიძლიათ ყოველ შაბათს დაახლოებით საათისთვის უყუროთ ამ გადაცემას. ირაკლი, მადლობა სტუმრობისთვის. გპირდებით, რომ კიდევ იქნები ჩვენი სტუმარი აუცილებლად, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო კითხვა დაგვრჩა, რომელზეც ვერ მოვასწარით პასუხის გაცემა, თქვენ ვერ მოასწარით უბრალოდ. მოკლედ, ირაკლი ნარჩემაშვილთან ერთად გემშვიდობებით. ესეც ჩვენი შინაური ცხოველების მსოფლიო მე ამ ყოფნის ხომ და ისე გავაკეთებ, რომ დაახლოებით 40 წუთს წავიღებ გადაცემიდან. უყან ცხოველებს და აბა ვინმე მომეკაროს აფეს. თან ავებს მოვიყვან. კი ბატონო. ამ მუქანი დაგავიანებს მოვიყვან ძუებს იქით. დამატებული დღე თქვენ დროებით.